Ну, მე ძალიან კმაყოფილი ვარ კონცერტით და რაც მთავარია, იცით, ყოველთვის მოულოდნელია ელისო. აი ეგ არის მთავარი. Рахазо расакурелия гегма ეს ყველაფერი არის, მაგრამ რო ჯდება ინსტრუმენტთან, ისე იგი მუსიკა იბადება იმ წუთში. Да ძალიან ბევრი რამ ახალი ისმის. ძალიან გაზრდილია, ну, ახლა მომწიფებული და ახლა მე ცოტა მეხერხულება ჩემია და მომწონს რა ვქნა. დღეს ფორტეპიანოსთან იჟდა მანდილოსანი, ლამაზი მანდილოსანი, რომელიც საოცრად ფლობს ინსტრუმენტს და ისე იყენებს ამ ინსტრუმენტს თავისი პიროვნების ბუნების გადმოსაცემად, რომ ეს იყო რაღაცა საოცარი მაღალი მუსიცირება. მე მას ულოცავ, ულოცავ ქართულ მუსიკალურ საზოგადოებას და ძალიან გახარებული ულოცავ ქალბატონ ელისოს ასეთ გამარჯვებას. საათისთვის მუსიკალური ცენტრის დარბაზი პირწმინდად შეივსო კლასიკური მუსიკისა და მისი ვირტუოზული შემსრულებლის, უამრავი საერთაშორისო კონკურსის ლაურეატის ელისო ბოლქვაძის თაყვანისმცემლებით. მათ მართლაც დიდი სიამოვნება ელოდათ წინ. პროგრამაში იყო ფრანკის, შოპენის, რაველისა და პროკოფიევის ნაწარმოებები. მაყურებლები ოვაციებით შეეგებნენ ელისოს, რომელიც იმ დღეს მართლაც არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა. ის იყო სიამოვნებისგან სულ განაბული მსმენელები შოპენის გულში ჩამწდომ მელოდიებს მივენდეთ, რომ მაღალ მატერიებზე ფიქრი მწარე რეალობამ გაგვაწყვეტინა. დარბაში შუქი ჩაქრა. შოპენის მოსმენა სიბნელეში უფრო რომანტიკული აღმოჩნდა, მით უმეტეს, რომ ელისოს ოსტატობაზე უშუქობა სულაც არ მოუხდენია გავლენა. სინათლე მალე აინთო და მსგავსი ექსცესი იმ საღამოს აღარ განმეორებულა. კონცერტის ბოლოს ელისომ უამრავი მილოცვა და ყვავილების ზღვა მიიღო. სპეციალისტებმა კი ასე შეაფასეს ახალგაზრდა პიანისტის გამოსვლა. შესანიშნავი კონცერტია. შესანიშნავია. შესანიშნავი. ძალიან ნიჭიერია და როგორ დიდ სიამოვნებას ანიჭებს ყველას. ჩუმად დადის და კონკურსებზე იმარჯვებს სადღაც. ქართულმა საზოგადოებამ არც იცის ეს ამბავი და ძალიან სამწუხაროა. Thank you.